ყველაზე პრორუსული ევროპული ქვეყანა ღია მოქმედებაზე გადადის. უნგრეთი უპირისპირდება ევროკავშირის გადაწყვეტილებას და უკრაინის დახმარებას ბლოკავს. ვიქტორ ორბანმა ვეტო დაადო კიევისთვის მილიარდობით ევროს გამოყოფას და ამით კიდევ ერთხელ დააფიქსირა ლოიალური დამოკიდებულება პუტინის რეჟიმისადმი. ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები აღიარებენ, რომ ორბანის რეჟიმის მხრიდან ეს არ არის პირველი შემაფერხებელი ნაბიჯი და უკვე ეძებენ გამოსავალს სიტუაციიდან. უკრაინისთვის ევროკავშირის დახმარებას, რომელიც 18 მილიარდი ევროა, უნგრეთმა ვეტო დაადო. ამის მიუხედავად ბრიუსელი თავის განზრახვაზე უარს მაინც არ იტყვის და უკრაინა დახმარებას წევრი ქვეყნებიდან ინდივიდუალურად მიიღებს. ამის შესახებ ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის, ჩეხეთის წარმომადგენელმა ზბინიეკ სტანიურამ ბრიუსელში განაცხადა. Unfortunately, we were not able to adopt. საბწუხაროდ ჩვენ ვერ შევძლებთ მთლიანი პაკეტის მიღებას, თუმცა ჩვენ ეს ვერ შეგვაჩერებს. ჩვენი ამბიციაა, რომ უკრაინისთვის თანხების გადარიცხვა იანვრიდან დაიწყოს. ამ ნაბიჯის სანაცვლოდ უნგრეთი ვეღარ მიიღებს ევროკავშირის დახმარებას. საქმე ეხება 7.5 მილიარდ ევროს და COVID-19-ის დროს დაზარალებული ეკონომიკის სტიმულირებისათვის განკუთვნილ 5.8 მილიარდ ევროს. საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ევროკავშირის ფინანსური დახმარება წლების განმავლობაში მიდიოდა უნგრეთის პრემიერ ვიქტორ ორბანის უახლოესი გარემოცვის ჯიბეებში. თუმცა თავად ორბანის აზრით, უნგრეთის სულაც არ არის იმაზე უფრო კორუმპირებული, ვიდრე ევროკავშირის რომელიმე სხვა ქვეყანა. უნგრეთ სამწუხაროდ არ გაუტარებია რეფორმები, რაც საშუალებას მოგცემდა გვეფიქრა, რომ რისკები, რომელიც მართლმსაჯულებასთან და კორუფციასთან დაკავშირებით გამოვავლინეთ, აღარ არსებობს. ამიტომ ჩვენ ძალაში ვტოვებთ ჩვენს შეთავაზებას ბიუჯეტის დაცვის ზომებთან დაკავშირებით. ბრიუსელი ცდილობს ზეწოლა მოახდინოს ვიქტორ ორბანზე, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის ფული ძალიან სჭირდება. ხელისუფლებაში ყოფნის 12 წლის განმავლობაში ორბანს რეგულარულად აქვს უთანხმოება ბრიუსელთან იმის გამო, რომ სახელმწიფო სულ უფრო აძლიერებს კონტროლს არასამთავრობო ორგანიზაციებზე, სასამართლოებსა და მედიაზე. ჩვენ შევასრულებთ ჩვენს ვალდებულებებს ისევე ზედმიწევნით და დროულად, როგორც აქამდე ვასრულებდით. შესაბამისად, ჩვენ შევძლებთ კომისიისა და საბჭოს დარწმუნებას 2023 წელს, რომ ფინანსური დახმარების შეჩერება საჭირო აღარ არის. უნგრეთი ევროკავშირის ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც ჯერ არ დაუმტკიცებია ხარჯების გეგმა, რაც თანხის მიღების წინაპირობაა. რაც შეეხება ევროკავშირს, წევრი ქვეყნების მთავრობებმა უნგრეთისთვის ფინანსური დახმარების შეშერებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება 19 დეკემბრამდე უნდა მიიღონ. ამასობაში კი ვიქტორ ორბანს, როგორც ნატოს წევრი ქვეყნის პრემიერს, ევროპისთვის კიდევ ერთი დაბრკოლების შექმნა შეუძლია და ეს ფინეთისა და შვედეთის ალიანსში გაწევრიანებისთვის ხელის შეშლაა.